გაურკვეულ ვითარებაში გარდაცვლილი ბადრი ტაბიძის დედა საქართველოს ტოვებს. მაქვს უსამართლობის განცდა, არ მაქვს იმედი, რომ ჩემი შვილი საქმეს ობიექტურად გამოიძიებენ. ამიტომ საქართველოს ტოვებ აცხადებს კეთევან გადელია. ის თურქეთში უფროს ვაჟიშვილთან საცხოვრებლად გადადის. კეთევან გადელია დღეს ზუგდის ბიუროს რეპორტიორმა პაატა ლაგვილავამ გააცილა, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. პაატა, რა განცხადებას აკეთებს ბადრი ტაბიძის დედა? დიახ, სწორედ აი ამ ავტოსადგურიდან გაემგზავრა ქეთევან გადელია რამოდენიმე წუთის წინ. როგორც შენ უკვე აღნიშნე, საქართველოს ტოვებს ქეთევან გადელია ჩვენთან საუბარში აცხადებს, რომ მას ერთადერთი იმედი პრეზიდენტთან შეხვედრის დროს ჰქონდა და მას იმედი ჰქონდა, რომ პრეზიდენტი გამოიძიებდა მის შვილის საქმეს. თუმცა მას შემდეგ, რაც პრეზიდენტ სააკაშვილის რეზიდენციიდან ქეთევან გადელია ძალის გამოყენებით ზუგდიდში პოლიციის თანამშრომლებმა წამოიყვანეს, ის ამბობს, რომ მან სამართლიანობის განცდა დაკარგა და ამ ქვეყანაში, სადაც და იმ ქალაქში, სადაც მისი მკვლელი მისი შვილის მკვლელები ცხოვრობენ, ერთად ვერ იცხოვრებს, ამიტომაც ის დატოვებს დღეს საქართველოს. სწორედ ქეთევან გადელია დღეს თურქეთში გადავა და ის უფროს შვილთან ერთად იცხოვრებს. ჩვენ გავესაუბრეთ ქეთევან გადელიას რამოდენიმე წუთის წინ და ახლა შესაძლებლობა გვაქვს ეს საუბარი მოვისმინოთ ეთერში. თხოვ საქართველოს, რომ ჩემი შვილის ამბავი ყველაფერი გამირკვიან, როგორც კანონი და ისე რომ არის. მივდივარ ტოვებს საქართველოს, შვილის სასაფლაოს დავატოვებინებს. განა ისე არ იყოთ, რომ მე ვინმე შემაშინა, უკვე დავიღარე, უკვე არ შემიძლია. 9 თვეა. თბილისში მე ფეხით რომ წავსულიყავი ჩემი შვილის სიმართლეს, რომ სააკაშვილი რომ არ მიმიღებდა ჩემი ჩვენი პრეზიდენტი. 4 დღე მიწაში ვიწეკი დედა და შვილი. გავწამდით რომ არ მიმიღებდა, არ ვიცოდი. ქეთევან, ბადრი ტაბიძემ იმდინარე წლის 1 იანვარს ახლობლებმა იპოვეს ზუგდიდის საავადმყოფოში მრავლობითი დაჟეჟილობებით. სამთვიანი მკურნალობის შემდეგ სწორედ ამ საავადმყოფოში გარდაიცვალა ტაბიძე. მისი ცემაში ოჯახი ნარაზენის პოლიციის თანამშრომლებს ადანაშაულებდა. სწორედ მათი დაჟჯის მოთხოვნით ქეთევან გადელიამ პროტესტის არაერთ ფორმას მიმართა. შეგახსენებთ, რომ გადელია რამოდენიმე დღის წინ ფეხითაც კი წავიდა დიდან თბილისში, მთელი 9 თვის განმავლობაში ეთხოვდა ოჯახი სამართლიან გამოძიებას, თუმცა მათ ისინი ამას ვერ მიაღწიეს. ამის შემდეგ გადელიამ დღეს, როგორც იცით, უკვე საქართველო დატოვა. სოსო, დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში ზუგდიდიდან პაატა ლაგვილავა საუბრობდა.